ლაშა ბასლანძეს სახელზე გვაჩუქეს 300 ლარი. რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა ის და ეხა მივდივართ ლიდერსპორტში, რომ ვიყიდოთ რაღაცეები. წავედით. კი, მეგობრებო. წუხვართ. და ნამდვილად ასე იყო, ანუ გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი ლაშა ბასლანძე, იცით თქვენ ეს ამბავი და მე ჩემებურად იმ აგრესიულ ჯგუფებს, რომლებიც მას ლანძღავდნენ, ვიდეო ჩაუწერე, რომ არ შეიძლება ადამიანს ასე აუგათ მოხსენიება, მით უმეტეს როცა ის გარდაიცვლება და დაგვიკავშირდა მისი ძალიან ახლო ნათესავი და გამოთქვა სურვილი, რომ გაბრიელს აჩუქოს 300 ლარი, ლაშა ბევრს სიკეთეს აკეთებდაო და ლაშას სახელზე ეხლა მივდივართ და ლიდერსპორტში ვუყიდით რაღაც შმოტკებს, რაც თვითონ უნდა გაბრიელს. რაღაც თანხას ალბათ თვითონაც დაიტოვებს ჯიბის ფულად. ნახოთ. ციყვი. გისმენთ. აქ ხარ? კი. გადაწყვეტილი გაქვს ხო? გადაწყვეტილი ხო გაქვს რაც გინდა ეხლა ბევრი დრო არა გვაქვს, იმიტომ რომ სკოლაში წასვლა უნდა მოვასრულო. კი. ერთ ხელთათმანები მინდა და ის გუბკებიანი მაიკა როა და შორტი. შორტი რაღაც გინდა ამ სიცივეში ბიჭო? შორტი რაღაა და შარვალი. მოკლედ შარვალი გინდა გვერდზე დამცავებით და ხელთათმანი? დიახ. That's all I want, brother. ხელთათმანებს აგროვებ? 8 წყვილი თუ 7 წყვილი, ნუ პრინციპში დახეულებია ხო. აი ნახოთ როგორც გვეყოფა. იაფი არ ღირს მეგობარო, მარტო ეს ფორმა, ის შარვალი და ეს ეგ უნდა იცოდე, რომ იაფი არ ღირს. აა, ვიცი, ვიცი. აი. აი მოვედით. ესე ჩვენი საყვარელი ლიდერსპორტი. კი. შორტის სეზონი აღარ არის, გვინდა შარვალი. გვერდები ელეწება ძალიან მაგრად და გვინდა ისეთი რომ იყოს. ძალიან დიდია. ძალიან დიდი არ ჩანს პრინციპში რო უყურებ. რა სიტყვა? დიდი ჩანს? არ ჩანს ძალიან დიდი არა. ისე მეკარებს რო უყურებს რაღაცა ისეთი თავისი ზომები. პატარა ზომი თუ არაფერს ჩანს, შეიძლება ემიან ესი იყოს. ნახე. ბატონო. მანამდე ვთქვათ ორი სიტყვა ლიდერსპორტზე. ყველათ მეგობრებო, ლიდერსპორტში ძალიან მაგარი ფიცები იყო და ყველაფერია ლიდერსპორტში, ყველა სპორტის, ყველაფერი. ნო, სპორტის ყველა სახეობისთვისაა მართალია. აი მაგ მე მგონი ეს კარგი. აბა? ო? კი, კარგად მექნება. ხო გვაქვს გვერდებში რაც გჭირ-, ამას არა აქვს გვერდებზე ისინი. როგორ არა? აბა? აქვს. წინ აქვს, აი. აქ აქვს და გვერდზე აქვს. შენ ესენი აქვს. შენ წინაზე ესე და ესენი და და ეხაც დალურჯებული აქვს. აი აქ გვერდებზე. ხო, აი, აქაც აქვს, აქაც. შენთვის ყველაზე კრიტიკული წერტილი რა არის, ეგ მითხარი? კრიტიკული ანუ რა? აი, ყველაზე მეტად რა ადგილი? ხო ესენი გტკივა? ეგენი მუხლები. ხო, აი ნახე ხა ეგ რა. მე მგონი ჯობია რომ ამოიცვა, იცი? მოდი, ამოიცვა. კი, მე მანამდე ბოტასებს დავარჩევ ჩემთვის. დიახაც, მე ძალიან მომწონს პირადად ჩემთვის აი ეს. მაგრამ სამწუხაროდ დღეს ჩემ ბიუჯეტში მარტო სიყვის ამბებია გათვალისწინებული, იმიტომ რომ ესე საჭიროა. ნუ ესეთი ფერი რო არ იყოს, არა. ეს არა. მოკლედ ყველაფერია ლიდერსპორტში, მეგობრებო, გულიო და სულიო, კაროჩე. რაც გინდა. თან კარგი ადამიანები არიან. გულს არ დაგწყვეტენ, დასაკლებს დააკლებენ, სწორ კონსულტაციას გაგვიწევენ, სწორ რეკომენდაციას მოგცემენ. არ გაწყეინებენ მოკლედ რა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში თან გვყვებიან, როცა აქ მოვდივართ. მოკრივა ხარ ძმაო, აგერ არის. ამან ნახე, სად მოყვა შენ ისინი? საით დაყვეები? ო, კაი, მე შარვალიც ნახე. აბა. ო! ზუსტადად აქვს ესეთი. აი ახლა დაემსგავსე მეკარეს რა. რა? არა, აქამდეც გავდი, კაცი, გეხმარება. ეს რა არის წინ? აა, ხო, ხო. გუბკა მეტი სილამაზე. ყრები. კაია, პრინციპში ამაზე პატარა ზომა რა, ცოტა სიმაღლეში სულ მიდიხარ და ეხა ერთი თვით ხო არ იმას ძლევ. ხო, კაი ზომაა, რო უყურებ. კაი ზომაა. კი, მანახე ესენი ხო ისეთ ადგილებშია, სადაც შენ ეცემი. კი. იდაყვები. კი. ვსო. ეს ფერი გინდა? სხვა ფერი ხო არ გაწყობს? არა, ეს კაია. ხო, პრინციპში ცოტა უნდა გამოირჩეოდე და ანათებდე კიდეც. ვსო, ავიღოთ ეგა, მოდი, ჩალაგებინე. მე რა მარტივად, ეხლა დედაჩემი რო გამოყოლო და ჯერ იმაში იქნებოდი, რა ქვია. არჩევებში. მამები ეგეთი ამის ქვევით მაცვია მაიკა მამი. ძალიან კაი. ესენიც ხო არ გინდა ძმაკაც? რა ქვია მას გრიპ. ვერ დავიმახსოვრე რა ქვია გრიპ. გრიპსოკი, ხო. გინდა? მოდი შეხედე აბა რეები გინდა. რომელი გინდა? შარვალი. მე მლატავები ეგეთები ნებაძეს. ახ, როგორ დიდი არჩევანია. ულო და სულო. არ კაი კაცია ხო ძმა. რა არის მამი? გრიპსოკები ნახე აბა მან. აირჩიე. ბურთს თავი გაანებე. ეგ არ არის ფრენბურთის როა ხო ხვდები ახლა. ფრენბურთისაა თუ? ფრენბურთია რა. ძველი ბურთია ეს მე მგონი ფრენბურთი. მიდი აი ნახე რომელი გინდა. კაი. სად იყო რა? აი. მან. აქ. ხო. აი. ეს. შენი ზომა იქნება ეგ რა? რად გინდა თეთრი ხო დაეტაკე მაინც და მაინც. აი შენი მაიკის ფერია ეგ. მაისურის ფერი. ასე. კაი, ავიღებ აბა. ეს იყოს. დაახედე რა ზომა აწერია. 35-დან 50-მდე. ხო, всё, ეგ არის. ეს არის. კი. всё? აჰა, ეს გინდოდა შენ. აბადოკი. კი, აბადოკიც მინდოდა. რომელი გინდა? იყოს. რომელი ფერი გინდა ძმაკაც? სულ ერთია მამი. აბა ის რა ფერია ნახე? აი ეს იყოს ეს შავია და კაია. ეს რა არის? მინდა რომ ლაშას სახელზე. კაპიტანის თუ არ. რატომ მე არა კაპიტანი? აი ხა ხელთეთვანები და всё. ხელთეთვანებიც. ხელთეთვანებიც ბიჭო რა რვა წყვილი გაქვს რა გინდა აგროვებ ამ ხელთათმანებს კაცო. უნდა მოაგროვო. კაი აიგე რომელი გინდა დაადე ხელი. აჰა ეს. მე მოდი მივტარე. ეგენი აღარ გინდა გაქვს. აი ეს რა არის? აბა ეს. ეს მამათა გინდა? აბა ეს. აბა ეს, აბა ეს ნახე. ეს რაღაცები მოყვებათ. მანჟეტია მგონი. რაღაცა ისეთია უცნაური. კაი ზედაპირით. ვერ ხვდები რომ იმ ხელის არის ბიჭო. რაღაცას ვნახულობ, მე მგონა შიგნით იყო რაღაც. აა, კაი გამოსავალი მოძებნა. მე მგონი ეს ის არის ბიჭო. გარედან გადასაჭერი, შენ რო ამბობდი. გარედან რო უნდა გადაეჭირო. ნახე. აჰა, ჯიგარ ბურთები. მე მგონი ეს რეზინიც მინდა, მაგრამ წელზე როგორ უნდა მოვაბა ჯერ ეს უნდა ვნახო რა. კაი, ჯერ იყოს მაშინ. გადაჩე აბა. ამის რომ. კაი არის? კი. ოპა, რატო გაგივარდა თუ კაია? სერიალებს ცოტა. აბა ცოტა ძლიერად. კაია, თუ მოგწონს ავიღოთ, ჰა? კაია, მომწონს, ავ. მოგწონს ნაღდად? არ გადაფრთხილდი. მოსმინეთ. ო, წებოვანია რაც. კაია, მომწონს კი. კაი, მიბრძანდეთ. სპრეი არ იქნება ათი ის წებოვანი სპრეი? აა, ხო, ხო არ გაქვთ თქვენ ხელთათმანების სპრეი? არა, არა. აა. კარგი. ფასიც დაგიკლეს, რა გინდა? მაგარი ყბლიანი ხარ რა. ესე იგი, მოდი. გვანახე რა იყო. სახლში ვიზამთ. არა, გვანახე. კარგი, ესე იგი ვიყიდე ორი ტენის ბურთი. გამოხედე. ბევრი რამ არის. შენ სპონსორია ლიდერ სპორტი, ესე გამოდის? ძალიან მაგარი მაღაზიაა მეგობრებო, ყველაფერი აქვთ, მოდით, ყველაფერი. კარგი, წავედით. მიდი კიდე ერთხელ უთხარი მადლობა და წავედით. კარგი. მაგარი ხალხი არიან, რამდენჯერაც მოვდივართ. არასდროს არ გუშობენ ისე, ყოველთვის კარგ გემრიელ ფასდაკლებას უკეთებენ ცირკს. იღბალა ხარ რა. დიახ. შუადღის 12 საათია და უკვე ესე გემრიელად დავიწყე დღე, ძმაო, აბა. უკვე რა ბიჭო. ეგრე უნდა ყოველფრის დაწყება. ვენაცვალე ამ კაცი სულ, გარდაცვალების მერეც ასეთ სიკეთეს აკეთებდა. ეს ერთგვარი მინიშნებაა იმისა, რომ გარდაცვალების მერე სიცოცხლე გრძელდება, მეგობრებო, ესე მარტივად არ მთავრდება ყველაფერი. აი სრულიად არსაიდან ეს კაი კაცი დაგვიკავშირდა და ლაშას სახელზეო მინდა გაბრიელს გქონდესო ის რაც უნდაო და აგე? აი. გავშმოწეთ. რაც უნდაო და ყველაფერი. დიახ. აბა რა. ვახ, ვახ, ციყვი, რა ლამაზი ხარ, თო. რა ხდება, აბა? გაგვაცანე. ეს ყველაფერი რაც ვიყიდე ლაშას დამსახურებითაა. ჩემი საუკეთესო მოხსნები მას მიეძღვნება. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.